Tbilisi წარმომადგენლობითი ქართული იაპონური ბიზნეს ფორუმი მიმდინარეობს ის საქართველოში იაპონიის საელჩოსა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ორგანიზებით ტარდება და მასში 30 იაპონური კომპანია მონაწილეობს. Სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობები, შუა დერეფნისა და საქართველოს როგორც რეგიონული ჰაბის პერსპექტივები, განახლებადი ენერგიის გენერაციის ხელშეწყობა და მდგრადი განვითარება. Ეს არის თემები, რაც ფორუმზე განიხილება. Ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ სიტყვით გამოსვლისას იაპონური ბიზნესის წარმომადგენლებს გასცნო ქვეყნის ეკონომიკის ძირითადი ტენდენციები და მაკროეკონომიკური მაჩვენებლები, ასევე ცალკეულ სექტორში არსებული ვითარება, მათ შორის ენერგეტიკაში, ტრანსპორტში, საპორტო ინფრასტრუქტურაში. Მინისტრის მოადგილემ ხაზი გაუსვა საქართველოსა და იაპონიას შორის ინვესტიციების ლიბერალიზაციის, ხელშეწყობის და დაცვის შეთანხმების ძალაში შესვლის მნიშვნელობას და იმედი გამოთქვა, რომ შეთანხმება ხელშეუწყობს კერძო კაპიტალის მოძრაობას, სამეწარმეო ინვესტიციების ინიციატივების სტიმულირებას, ეკონომიკური რესურსების ეფექტურად განვითარებას და საქართველოსა და იაპონიას შორის ეკონომიკურ ურთიერთობებს. Japonia gahlaut shedarebit konservatuli kveqana investitsiebis ganxortselebis kutkhit, tumtsa bolo ramodenime tselia sakartvelo japonul kompaniebistvis tsarmoadgens ert-ert saintereso bazars da ukve nateli magalitia is rom energetikis sferoshi ukve shemovida iseti skhvili kompania rogorits aris Tepco da akhortselebs investitsias da fikrobs aseve tavisi investitsiis gapartvebas rats nishnovani aris chveni energetik nu საფრთხოების განვითარების კუთხით. Ეს შეძლეს იაპონურმა დაახლოებით 20-მა კომპანიამ საქართველოში ჩამოსულიყვნენ. Ესეთი ღონისძიება გაგვემართა, სადაც იქნება საუბარი რა შესაძლებლობები არის საქართველოში, რომ შემდეგ ამ კომპანიებმა გამოიყენონ ეს შესაძლებლობები, რა თქმა უნდა, გაავრცელონ ეს ინფორმაცია თავის ესე ვთქვათ კომპანიებთან, პარტნიორ კომპანიებში და ამ კუთხით გვინდა რომ უფრო მეტი აქტიურობა ქონდეს. Ეს არ იქნება ბოლო, რა თქმა უნდა, დაგეგმილი გვაქვს ჩვენ ეკონომიკური დიპლომატიის ფარგლებში ამ ხაზის გაგრძელება. იაპონია არის მესამე ეკონომიკა მსოფლიოში და რა საყოველი აჭირდება ამას საუბარი, რაოდენ მნიშვნელოვანია ამ ქვეყანას შორის როგორც დიპლომატიური ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავება და გაძლიერება და ჩვენ რაც გვეხება ბიზნეს კავშირების, ახალი ბიზნეს კავშირების შექმნა და უფრო მეტი თანამშრომლობა ეკონომიკური კუთხით. Ჩვენ ბიზნეს ასოციაციაში ყავს რამოდენიმე იაპონური კომპანია, რომლებიც ახლა ოპერირებენ უკვე საქართველოში გარკვეული წლებია, მაგრამ გვინდა უფრო მეტი იაპონური ბიზნესი.